ჰა? მიმები ხო? მიმები. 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 What up? It's Beka. გამარჯობა ხალხო, როგორ ბრძანდებით? დაბრუნდით მომდენო ვიდეოთი. დიახ, მიმების განხილვა. შემდეგი მიმების განხილვა. მიმებზე რეაქცია? ერთადერთი გადაცემა ქართულ YouTube-ზე, რომელსაც სახელი არა აქვს. და რომელსაც სახელი ვერ მოუფიქრე. ალბათ ერთადერთი. გავაგზავნოთ მოკლედ ეს მიმების დათვალიერება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მიმი შემოვიდა იმის მერეც. მე მგონი ბოლომდე ვერ გავალთ ვერასდროს, ასე რომ ნელ-ნელა მივუყვებით თითო ეპიზოდში. ნუ კარგი ესეთი აქტივობა რო არის არხზე, ძალიან მიხარია. მადლობა ყველას, ვინც პოსტავთ მიმებს. ახლა კი დავიწყოთ. პირველი მიმი, რაც შემხვდა ბოლო ვიდეოს დადების შემდეგ. როდესაც CS:GO-ს თამაშს იწყებო, მაი ჰართო. ჯერჯერობით ბლენდერას სასარგებლო და მაგრამ უცებ პირაკლიმ გადაუჭოკრა. მე უარესად ვიყავი მეგობარო, ასე რომ არაფერი ახალი აქ არ არის. ერთხელ, ირაკლი, ერთხელ. პატარას თვალი მოკალი, ეს რა ვიდეოა, მაინც უნდა ვნახო ეს. ჩემო გამზრდელობიო, როგორ შუშუხებ ქოთაში უოდელიანა. მართლა კოშმარები გინდათ რომ მკიდოთ ხალხო? ოკეი, გავატარეთ. ოპა, რა ფოტო გაეძრო? ხალხო, კრკინის ბლენდერამ თანოსისგან გადაგვარჩინაო. And I am Blender. ეს მომენტი უნდა იმას ქნათ რა, ჩასვათ, ვინც editing-ი გეხერხებათ, თავი ჩასვით ტონი სტარკის მაგივრად. I am Blender. დააფიქსირეთ, всё, ძალიან კაი. აქ დავითი ჩასდა ძალიან ხშირად ვიჩთები რაღაც, ხო იცით? შაურმა, რაკ თაკ თაკ თაურმა და სლენდერა სლენბემდერ ბლენდერა? ოკეი. უკეთესად შეიძლება და ამის გაკეთება, მაგრამ კაია. ვაუ, ეს რა მაგარი ედიტია, შეხედე. რა აპლიკაციებით აკეთებთ ამას? როცა უკვე ბლენდერა მილიონჯერ ნახულობს CS:GO-ზე memes, kill yourself. და შენ ორი კურდღელი ერთი გასროლით მოკალი. ბლენდერის მემი ჩასვი და ხოდო CS:GO-ს მემზე გაქვს საუბარი? IQ 8000 მილიონი, ძმაო. სლენდერ მონტანაო, ნახე, იმენა უხდება ეგრევე რა, ყვაზე ხარ. აუ, ვიღაცამ კიდე Minecraft-ში აწყო მთლიანი ლოგო, ღადაო. თან იმენა მიამსგავსა, ძალიან ახლოს არის. ეს აუ, ხო არ მეღადავებ, მთლიანი პორტრეტი გააკეთა. საღო, კაია. ნუ იქ ცხვირი ცოტა სხვანაირად შეგეძლო გეკეთებინა, მაგრამ კაი არა უშავს. რატო უხდებოდა ასე ძალიან? რატო გამოვიდა ასე კარგად? რა პროგრამითაა გაკეთებული და ვინ შექმნა? ჰო, მეგობრებო. ძალიან უცნაური ვიდეო იყო და ძალიან რაღაცნაირი. მაგრამ საღოლ ვინც გააკეთა, ბრავო. ვა, ძალიან მაგარი ედიტია ესეც, ბრავო. არ ვიცი განახეთ თუ არა ეს წინა ვიდეოში, მაგრამ მომეწონა ეს. არ მომბეზდება ამ ნახატების დათვალიერება, იმიტომ ძალიან მაგრები ხართ, ბრავო. ბრავო! და რა გინდა მიმფულების დაგიწერეს 700 მილიარდ 8000 მილიონი. მე ვარ დეპრესიაში, ბლენდერას ვიდეოებია. კაი რა. ძალიან ზაღვარელი მიმია, მინდა გითხრათ. ჩემთვის ძალიან ზაღვარელია. იმედია ჩემი მიმი ვიდეოში მოხდება. Nice, კაი მიმია. ფოტოს იდეალურად არჩეული და Photoshop level 40000. არა, 2 მილიარდი. სლენდერა უსმენს ახალი ყურსასმენის განხილვას თავისი ყურსასმენებით. ამ დროს სლენდერას ყურსასმენებიო. What? საიდან მოგაფიქრდა ამდენი რაღაცა? 800 მილიონი მიმქულა, ძმაო. ბრავო! ძალიან მაგარი გამოვიდა, ბაზარი არა. მოგიღალატა სლენდერას ვიდეოები. მანქანა გაგიფშტა სლენდერას ვიდეოები. სახლში საჭმელი არა გაქვს? სლენდერას ვიდეოები. ვინმე დაგშაგრავს, უგავა მოვა. ჩვენ არ დაგჭირდებათ მისვლა. ავად გახდებით? რა მიხვედრილები ხართ? ბანკი მოვა გამოსასახლებლად, უგავა მოვა. წყალი გასხდება, უგავა მოვა. გზა გაითხრება, უგავა მოვა. რამე გაჭირვება გექნებათ? უგავა იქნება თქვენს გვერდ. უგავა მოვა. ეს რა არის? დააწვით ცეცხლში. აუ, რატო გამოდის ესე კარგად ეს ფოტოები? კარგით რა. სლენდერ BM ნელალჟედი 2 და ნელალჟედი 3. ბაზარი არა, ყველაფერი უკან ბრუნდება ძმაო. და მგონი ნელაზვიედი 4-საც აკეთებენ, დიახ, შეიძლება არ არის გამორიცხული. როცა დედა შემოდის ღამით ოთახშიო მე ამ დროს. ყველანაირ მიმიკაზე რაღაცის გაკეთება შეგიძლიათ, იმენა ძალიან ნიჭიერები ხართ, ხო იცი? ბლენდვიკი, იასნა. სლენდვიკი. არა, ბლენდვიკი ჯობია. აი მე პატარაზე ჩაერთო ვიდეო და დავინახე რაც ხდებოდა ვიდეოში და მგონი ვიცი რაც არის. Annem, baba nerede çarşafım? Gördüğüm bu ჩემ მაგივრად ქნა მე აღარ მჭირდება. ისე ყველა დავითიჩს რატომ ადარებს ხალხო, ჰა? საერთო კაცს რატომ ადარებთ? ვიდეო გინდა თუ ერთად გადავიღოთ? ჰა? დავითიჩ. თუ უყურებ ამ ვიდეოს, ხვაზე დამეკონტაქტე. იცოდე ბოლო ჯერ გეკითხები, let's go CS:GO. რანაირად მიამახინჯა ფოტო ჩემი. Nice. როგორ იკეთებენ სათვალეს გოგოები და ბიჭებიო? არა, ბიჭები ეს სათვალეს არ იკეთებენ გოგოებო, დამშვიდით, ეს უბრალოდ მივარესთი დაქნეული. როდესაც ბლენდერი მოუგებს სირაკლის CS:GO-ში, ხო არ გადავ. მაგარი ნახატია ძალიან. რამდენად მგავს ვერ ვხვდები, მაგრამ ვიღაც კალათბურთელი გყავს მან დახატული. ნიჭისთვის 10-იანი. მუა! 1-1-ში. ბრავო. არავინ, მართლა არავინ. მომენტი, როდესაც მათემატიკის საკონტროლოში შენ და შენმა მეგობარმა სხვადასხვა პასუხი მიიღეთ, ახლა კი ფიქრობთ თუ რომელია სწორი. რავი, მე ეგეთი მომენტი არ მქონია. მათემატიკის საკონტროლოს ყოველთვის ვიწერდი. უყურო მიმებს შენს ჯგუფში, უყურო პაპისგან გაკეთებულ ვიდეოებს, რომელიც მიმი არ არის. ნუ, განსჯი მიმებს. ფოტო რაღაცნაირად აპისგან გაკეთებული უკვე მიმია. თუნდაც ვიდეო. სლენდერა 2020. ჩოტკი ამიწმეთ ხოლმე კომპიუტერს. მეც რა საით მიდის. ბრავო, საღოლ. კაია, მაგარი შედარებაა ძალიან თან. იმენა კარგად დააჯდა. პროსტ სადმე რო შემხტარიყო იმენა ოთახში ვაფშე გაასწორებდა. შეიძლება დაიდოს ხალხო, შეიძლება არა. Minecraft-ი დიდად არ ამგონია კიდე დავდოთ, იმიტომ რომ მუღამს ვეღარ უჭერ და ძალიან საინტერესოც რო გამოდიოდა თქო ვერ გეტყვით, ასე რომ არ ვიცი, უფრო რო არ დაიდება, მაგრამ არც გამოვრიცხავ რომ დაიდოს კიდე რამე ახალი ეპიზოდი Minecraft-ის. ვიდეოში მოხდება, რა თქმა უნდა მეგობარო მოხდება, შვენიერი იდეალური ნახატები ყოველთვის ხდება ვიდეოში. ბრავო. ოპა, კიდე ერთი Minecraft-ის ვიდეო, თუ Pocket Minecraft-ია თუ რომელიღაცა არის აშკარად ეს. ძალიან მაგარი გაკეთებულია. იმენა ძალიან მაგარი გაკეთებულია. Subscribe to Slender, რა თქმა უნდა. შვენიერი, იმენა pixel art-ში ხართ რაღაც სასწაულად მაგრები. CS:GO, ნელაზვიადი და მიმებიო. ბაზარი არა, მიმების სერიები გაგრძელდება იქამდე, სანამ თქვენთვის საინტერესო იქნება და სანამ ჩვენს გვერდზე დაიდება მიმები, ასე რომ გააგრძელებთ ჩვენს Facebook გვერდზე მიმების ატვირთვას, მე გავაგრძელებ გადაღებას. Slender BM დებილობა, ბლოკ გაღიმებული თან. ახ, მე ვასება ესეთი მიმები. აუ, რა კაი გაკეთებულია იმენა. აი, ფლომასტერით რო აკეთებ და რო არ გეშლება არც ერთი ხაზი, კარგით რა, ნუ მეღადავებით ახლა თქვენ. Blender Uchiha. ესეთი ის უნდა გავიკეთო რა, ვარცხნილობა მალე. მომიხდება. Slender-ა ხვალ დაიდება უმაგრესი ვიდეო CS:GO-ზე ირაკლი. აა shit, here we go again. იმიტომ რომ მე უნდა მატრიოს იმან. ახ, CS:GO-ში თუ ვაგებთ, ყოველთვის ვაგებთ ჩემ გამო, ასე რომ რას ის ამ ნუბინუბად დარჩება? ვერ გამოასწორებ. როდესაც Blender-ი მოტეხე და ავწევ დაცამყვარ დაგინახა. Nice! IQ 7 მილიონი, ბრავო, კაი მოფიქრებულია. უბრალოდ green screen-ი არის დადებული, დანარჩენი ჩემი იმედია, ნახავ ამ არც Slender, ბარემის მითხარი, რამდენი მიმქულა პირველი ამ ჯგუფში. 700 მილიარდ 912 მილიონი მიმქულა მეგობარო. დიდი ხანი ვიწვალე, იმედია მოხდება ვიდეოში Slender BM. ბრავო, შვენიერია. წამოვიდა, CS:GO-ს მიმები შეწყდა, წამოვიდა Blender-ის მიმები. მოაყარეთ, რა პრობლემაა. მე შევდივარ Slender BM-ის ჯგუფში, მიმების სანახავად, ისე მე unable to locate funny. Hey, მომისმინე ძმაო, მომისმინე. ძალიან სასაცილო მიმები იდება. უბრალოდ უნდა მოძებნო. ეგ არის. ხო, ნუ არის რაღაც მიმები, რომელზეც ვერ გაგეცინება, მაგრამ უმეტესობა კაია ჩემი აზრით. ეგეც სუბიექტურია. თქვენ ხო არ მეღადავებით ამან რამ ხელას სკეილში გააკეთე, შეხედე. ავოიე. აი ეს მეგობარო თუ იმენა შენით გაკეთებული და არ არის გენერირებული რომელიმე აპში თუ საიტზე. საღო. 1K გავამწერი, 5K გავამწერი, 100K გავამწერი, 1 მილიონი გავამწერი. უფრო მეც მიაღწევ მჯერაო. გაიხარე მეგობარო, იმედია მივაღწევთ. იმედია. ბლენდერას კლონების გამოძახების ტექნიკაო. Photoshop level 9000. It's over 9000. ეს ვითი არის გაკეთებული, ნუ გამაგიჟეთ. დახატულს გავს? რაღაც სტიკერები ვითაა გაკეთებულიო. Nice, მაგარია. და Google-მა ვერ გაუძლო ჩვენს მიმებს. დაიქრაშა. რაო? აღუშ მაღო ბუთხ ფლათხუ. აბა დედიკო თქვი დედა ბლენდერა. აღუშ მაღოზე გამეცინა მე. რა საყვარელი ძაღლია. ხო, აბა რა. შენ ხარ ბლენდერა. იმ წეღანაც ბავშვები დამხვდნენ ეზოში და ბლენდერაო თავიდან დაუქნი ეხელი მეთქი როგორ ახარ თქო და ბლენდერაო მერე წამოვედი ეგრევე იქიდან. Nice. როგორც ვიცი ილუსტრატორში გააკეთე ეს. შვენიერი. ხო არ გადაო რა მაგარი გაკეთებულია ნახე. რა კარგად დააჟდა, რატო დააჟდა ესე კარგად, რომელი ვიდეოდანაა ეს აღებული? 20K subscriber edition. ბრავო! ძალიან მაგარია. საღოლ. იასნა ბოლო იყო ყველაზე მაგარი. ეგა ძლივს ბოლო ნაწილიო და არ ამგონია ეგ ბოლო ნაწილი იყოს მეგობარო, არ ამგონია ხო გეუბნებით, მგონი მეოთხე ნაწილსაც უშვებენ, არ ვიცი. Nice. ვიდეოს უკვე ჯობია ეს უკვე ვიდეოს ჯობია. 8 მილიონი მიმკულა ძმაო. არა ვიდეოს მართლა ჯობია, იმენა მართლა ჯობია. Tag life ტიშტო. მიხდება ხო იცი ეგეთი კეპკა? ან შენ მომიხდინე. არც ერთი კეპკა არ მიხდება, კეპკას ვერ ვიხდენ. შუბლი მაქვს ძალიან დიდი და კოპები მაქვს გამოცემული და ვერ ვიხდენ ვერც ერთ კეპკას, ძალიან მიჭერს ხოლმე ესე. საღოლ? ერთი ერთია ძმაო, რა გინდა? მოასწრეს ამის დახატვაც, მოასწრეს. ახ, სხვათა შორის ეს ბლენდერი არის უკვე ვადაგაზური და ნორმალურად აღარ მუშაობს, ახალი ბლენდერი უნდა შევიძინო. არ მეკადრება მე ბლენდერას, ძველი ბლენდერი. რა სახელით იცნობენ სლენდერებებს სხვადასხვა ქვეყნებში? სლენდეროვნა, სლენდერ, სენერბემ, სლენდერიანო, სლენდერ BM ალბათ, სლენდერა, აჯა. ჩანაფიქრი კაი იყო, მომეწონა. იასნა დო, მაგაზე ზედმეტი ლაპარაკიც არ უნდა იყოს, რომ ჩემი ფოტოჯობია. ახ, ფოტოჯობ ლეველ ყველა. საღოლ. სლენდერა ნელაზვიადი და მიმებიო, იასნა მიმები. მიმები უკვე იმენა თემაა არ ჩვენ ახსე. ბლენდრუტო. კარგად დაარდა იმენა ძმაო. ბრავო, წვერებიანი ნარუტო. აი ეს რითიღა არის გაკეთებული? ეს ფლომასტერებითა თუ პასტელებით? არ ვიცი. ქართველები პანაშვიძეო. სულთან დამსვი ირაკლი კიერდანიკა. რეპლები რატო დაგვყვება? გეყოფა პიპინი ქორწილში კი არა ვარ. კარგად ჯდებოდა, კი, კარგად ჯდებოდა, იდეა კაი იყო. აუ ეს უკვე ვიცი რაც იქნება. შენ კაი. შეგერგოს ირაკლი. მადლობა. ბიჭო, 4 ტიტველი ადამიანი ზის მანქანაში. არა უშავს. გეი! მომენტ. ბლენდერი როდის გახდი რკინის კაციო? მე რა ხმას ვერ მოგასმენთ, ალბათ მუსიკა არის აქ. Copyright. აუ, იმენა ტაიმინგი იყო. ერთი-ერთში ძმაო. საღოლ. ძალიან კარგად დაждდა, მეც ეგ ნაწილი კიდევ უნდა ვნახო. კადრი რა კარგად დაა, სხვა ხო არ გადაო. იმენა კარგად დაждდა. ბრავო! Blendwiki-ის მეორე ფოტო, ჩვენიერი, თუ მესამე ფოტო უკვე Blendwiki-ის მგონი, ხო? დაადგა დავით, მეფე აფხაზთა, ქართველთა, რანთა, კახთა და სომეხთა მეფისა და შარვანშა და შაჰანშა და ყოვლის აღმოსავლეთისა და დასავლეთისა და ბრძანა მეფემ. What up? It's Beka. ხო არ გადაამ რა, კაი გამოვიდა. საღოლ, მშვენიერი იდეა იყო. რაღაცნაირად უხდება ხოლმე, იმენ რაღაცნაირად კარგად ასვავს deepfake-ებს ეს აპლიკაცია, არ ვიცი. როცა სლენდერა ნელაზიაჩი checkpoints იღებსო. ეს ვიდეო ვიცი. Nice, nice, ბრავო. Photoshop level unlimited. საღოლ, მაგარი ედიტია. და კიდევ ვიღაცამ დააყოლა. Nice. Slender PM და Blender PM ეს ვიდეოში ნაიხას. აღ, იმენა ეგრე არის, თქვენ ხელში იმენა ეგრეა. ეს უკვე იმენა მართლა ხელით გაკეთებული არის. ამას ეტყობა, რომ იმენა ხელით არის გაკეთებული. არ დაგეზარა მაინცა, ხო არ მეღადავები. ხო არ მეღადავები. ზეუნდერბმო. ისე რა მაგრა აბერებს მართლა ეს აპლიკაცია, იმენა ვშტერდები რა. მე მგონი მართლა ესეთი ვიქნები სიბერეში. სიმპათიჩნი ბაბუა კი ვარ, ხო იცი? ბექას სახის რანდომ ფოტოზე მიტყეპება მიმი არ არის. Change my mind. მასეა მეგობარო, მეტი ორიგინალურობა. ხალხო. აბა რა, ტიშტო. ტიშტო. დაჩვეული ვარ, რა ვქნა. ბექა ფანთან ერთადო. ხოლო ჩურიანები იტყვიან რომ ფოტოშოპიო, რა თქმა უნდა, ეგ იმ დღეს გადავიღე კრისტიანოსთან ერთად, ჩასულები ვიყავით რა მაგასთან სახლში და სურათი გადაუიღოთო და ხო ბაზარი არა მეთქი. როცა ლოკო კინას შეეხე. აა, ამდენი ხიმილის გასახედა მეჭიმა. Slender BMW. Okay. Choose your favorite Slender BM games ნემსისის წინააღმდეგ. მაგას საკეთეთ ფოტო მართლა? არ ვიცოდი. აბა ვინ ეჯობა? ვინ ეჯობა? 65-16. გაჯობე ნემსო, გაჯობე, გაჯობე. ეგ იყო და ეგ დღეისთვის მეგობრებო. იმედია მოგეწონათ, საკმაოდ დიდი ხანი ჩავწერე ეს ეპიზოდი. თუ გნებავთ რომ თქვენი მიმი მოხდეს ჩვენთან ვიდეოში, აუცილებლად დაპოსტეთ ჩვენთან Facebook გვერდზე, ლინკი იქნება აღწერაში. მადლობა რომ ყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე, გამოიწერეთ არხი თუ ახალი ბრძანდებით და ლაიქეთ ეს ვიდეო კიდევ უფრო მეტი სახალისო ვიდეოს სანახავად, მე კიდე გნახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და peace.